მოგესალმებით, დღევანდელი გაკვეთილ ზე განვიხილავთ შემაჯამებლის საკითხებს, რომელიც მეათე კლასში ჩატარდება და რომელიც არის თემაზე ომის კანონი, ძაბვა, დენიზალა, წინაღობა. დავიწყოთ ამოცანების განხილვით და პარალელურად იმ ფორმულებსაც შეგახსენებთ, რომლებიც დაგჭირდებათ, ასე ვთქვათ, ამ შემაჯამებლის დასაწერად. Первое, мы тайс амоцана განვესაოთ. Пироба ასეთი არის, ძაბვა რეზისტორის ბოლოებზე გაზარდეს 20%-ით. Რამდენი პროცენტით შეიძლება რეზისტორის წინაღობა? Хом, შეხედეთ რა შეასაკმე. Резисторის წინაღობა დამოკიდებულია ერი, хом, холод და холод. Нивтиერებაზე, რომლისგანაც резисტორია დამზადებული, რო კუთრი წინაღობა, резисторის სიგრძეზე და მის განეკვეთის ფართობზე, ანუ გეომეტრიულ ზომებზე. Და სულაც არ არის დამოკიდებული ძაბვაზე, რეზისტორის ბოლოებზე. Ასე მაგ ძაბავს გაზდიან თუ შეამცირებენ, ამით რეზისტორის წინაღობა არ შეიცვლება. Ესე იგი, ამ ასეთ კითხვაზე პასუხი არის, რომ არ შეიცვლება, საერთოდ არ შეიცვლება ეს წინაღობა. Კარგით, მეათე კითხვა, როგორ შეიცვლება გამტარში გამავალი დენი, თუ გამტარის ბოლოებზე ძაბას სამჯერ გაზრდით, ხოლო წინაღობას სამჯერ შევამცირებთ. Აი ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად ომის კანონი უნდა გამოვიყენოთ. ომის კანონის ფორმულა, ხო, დენის ძალა ტოლი არის, ესე იგი ძაბვა შეფარდებული წინაღობასთან, ხომ გახსოვთ? პირდაპირ პროპორციულია დენის ძალა ძაბის და უკვე პროპორციულია წინაღობის. Ანუ აქ რა ხდება ეხლა? ძაბას თუ სამჯერ გაზრდით, დენის ძალა გამტარში გამავალი დენი სამჯერ გაიზრდება და წინაღობას თუ სამჯერ შეამცირებთ, ეს დენის ძალა კიდევ სამჯერ გაიზრდება, ხო? სამჯერ 3 კიდე 9 არის. ესე იგი, მაგ პასუხი იქნება, რომ დენი გამტარში გამავალი დენი გაიზრდება 9-ჯერ. ხომ 9-ჯერ გაიზრდება. ესე იგი, წინაღობის შემცირება, წინაღობის უკვე პროპორციულია დენის ძალა. წინაღობის შემცირება გაზრდის დენის ძალას. Da, ძაბვის პირდაპირ პროპორციულია და ძაბვის გაზრდაც გაზრდის, რა თქმა უნდა, ხო? Და ამიტომ გაიზრდება ჯერ 3-ჯერ და მერე კიდე 3-ჯერ, ანუ 9-ჯერ. მე-11 კითხვაც იგივე ომის კანონზე არის, ალბათ, ხომ? Არა, აქ ომის კანონი არ არის, წინაღობაზე, აი ამ ფორმულაზეა, პირველზე შეხედეთ, აი აქა. ხომ? Როგორ შეიცვლება გამტარის წინაღობა, თუ მას შუაზე გავკეცავთ? გამტარს თუ შუაზე გაკეცავთ, რა მოხდება? მისი სიგრძე შემცირდება 2-ჯერ. სიგრძის 2-ჯერ შემცირება გამოიწვევს წინაღობის 2-ჯერ შემცირებას. ხოლო განივკვეთის ფართობი 2-ჯერ გაიზრდება, იმიტომ უფრო სქელი გახდება, 2-ჯერ უფრო ის გახდება, ხო, სქელი უფრო მეტი იქნება განივკვეთის ფართობი და განივკვეთის ფართობის 2-ჯერ გაზრდა ასევე გამოიწვევს წინაღობის 2-ჯერ შემცირებას. ესე იგი, შუაზე გაკეცვის შედეგად სიგრძე 2-ჯერ შემცირდება, განივკვეთის ფართობი 2-ჯერ გაიზრდება, აღმოჩნდება, რომ წინაღობა შემცირდა 4-ჯერ, ხო? სიგრძის 2-ჯერ შემცირება შეამცირებს წინაღობას 2-ჯერ, განივკვეთის 2-ჯერ გაზრდა ასევე 2-ჯერ შეამცირებს, ვინაიდან განივკვეთის ფართობის უკუპროპორციულია წინაღობა და მისი გაზრდა წინაღობას 2-ჯერ ამცირებს. ამიტომ აქედან გამომდინარე, წინაღობა შემცირდება 4-ჯერ შუაზე გაკეცვის შედეგად. Როგორ შეიცვლება მე-12 კითხვა, ხომ? გამტარის წინაღობა თუ მის სიგრძეს 3-ჯერ გავზრდით, ხოლო განივკვეთის ფართობს გავზრდით 6-ჯერ. ეხლა შეხედეთ, როდესაც სიგრძეს 3-ჯერ გაზრდით, ხომ, წინაღობა 3-ჯერ გაიზრდება, მაგრამ განივკვეთის ფართობს რო შეამცირებთ 6-ჯერ, ამით წინაღობა 6-ჯერ შემცირდება. 3-ჯერ გაზრდა და 6-ჯერ შემცირება ერთდროულად გამოიწვევს წინაღობის შემცირებას 2-ჯერ. 2-ჯერ შემცირდება წინაღობა, 3-6-ი, ხო? 0-5-ი არა. წინაღობა გახდება პირვანდელი წინაღობის 0.5-ი. შეგიძლიათ ეს ჩვენ მე მსჯელობთ ამ ფორმულაზე და რიცხვებს არ ავსავ აქ. უბრალოდ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, ჩასვათ რიცხვები, აი რო არ იცვლება გამტარის ის, რა თქვა, მასალა ხო არ იცვლება. Და 3-ელი გახდა წინაღობა და გახდა 6-ესი, ხო? და ესე იგი 6-ესი. და ნუ რა გამოვიდა, რომ 3-6-ი არის 1-2-ი არა, და ანუ ძველი წინაღობა რაც იყო, იმისი 1-2-ი განახეოდა რა, ასე ვთქვათ, შემცირდა 2-ჯერ.
Bom, ეხლა მე 13-ე ვნახოთ. Რა სუდრის გამტარში გამავალი დენის ძალა თუ გამტარის განუკვეთში 2 წამში 20 კულონი მუხტი გადის. Ხომ, ესე იგი, აქ ჩვენ გვჭირდება დენის ძალის გამოსათვლელი, აი ეს ფორმულა, ყურეთ. მოცემულობაც გვჭირდება ამ ამოცანაში, ალბათ, ჯობია რომ მოცემულობაც დავწეროთ ასეთ ამოცანაში. Ხომ, აქ გვაქვს დრო, ტე არის 2 წამი, ხომ? Ხოლო მუხტი არის 20 კულონი. მუხტი ქიო არის 20 კულონი. 20 კულონი. Da, ჩვენ გვაინტერესებს დენის ძალა. Ხომ, აქ ფორმულას მიუთითებთ, ხომ, დენის ძალა საერთოდ ეს არის კითხვის ნიშანი, ხო, ამ შემთხვევაში ესე, კითხვის ნიშანია, აი ესე. Და ფორმულა ჩავწეროთ, რომ დენის ძალა უკვე ტოლია, უყურეთ Q შეფარდებული ტესთან. ხომ, Q ტესთან, ესე იგი, მუხტი 20 კულონი უნდა გაყოთ 2 წამზე და ანუ ასეთ შემთხვევაში გამოდის დენის ძალა 10 ამპერის ტოლი. Დიახ, 10 ამპერი. ასეთ გახლავთ ამისი პასუხი. Ხომ, მე-14-ე, რა ძაბვა უნდა მოვდოთ გამტარის ბოლოებს, რომ წინაღობა, რომლის წინაღობა 4 ომია, რომ მასში გაიაროს 10-მა ამპერმა დენმა. ეს კეთდება ამოცანა სწორედ ომის კანონის ფორმულის გამოყენებით, აი ამ ფორმულით. ხომ, ოღონ ძაბვა უნდა გაიგოთ, უ. Da, akat მოცემულობა შევადგინოთ, დავწეროთ. Წინაღობა R უდრის 4 ohms, ხო? დენის ძალა არის 10 ამპერი, I არის 10 ამპერი. Და უნდა გაიგოთ ძაბვა. ძაბვა ომის კანონიდან გამომდინარე გამოითვლება ფორმულით U უდრის დენის ძალა, ესე იგი I გავამრავლოთ R-ზე და ჩასვავთ რიცხვებს. Ეხ 10 ამპერი უნდა გაამრავლოთ 4 ohms-ზე. 10 4-ზე და 40 ვოლტი არის ძაბვა. Ეხ პასუხი 40 ვოლტი, ესე გამოვა. მე-15-ე ამოცანა რისი ტოლია ძაბვა გამტარის ბოლოებზე, თუ მასში 1 წამში 10 მე-19 ხარისხად ელექტრონი გადის, ხოლო წინაღობა 2 ohms-ის ტოლია. ხო, მოდით ეს ამოცანა ესე გავაკეთოთ. აქ ჩვენ გვაქვს ესე იგი ძაბვა უნდა გავიგოთ, U არის კითხვის ნიშანი, მოცემულობა ჩავწეროთ, ხომ? წამში 10 მე-19 ხარისხად ელექტრონი. ელექტრონების რაოდენობა არის 10 მე-19 ხარისხად და რაოდენობა N-ასოთი აღნიშნოთ, არა, N-ი უდრის 10 მე-19. ეს რაოდენობა ამდენი ელექტრონია. ერთი ელექტრონის მუხტი დაგჭირდება, რა თქმა უნდა, მიუთითოთ მოცემულობაში 1.6, 10 მე-19 ხარისხად კულონი, დიახ? ესე ხოლო წინაღობა გვაქვს 2 ohms-ის ტოლი. წინაღობა 2 ohms. ეს უკვე ორქულიანი ამოცანაა, 2 ohms. აი ეს ჩავწეროთ, იმიტომ აქ ჩვენ ორი ფორმულის გამოყენება მოგვიწევს ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად. დიახ და უნდა გავიგოთ ძაბვა, ხო? მოცემულია ესე. ძაბვა კვლავ ჩავწეროთ ohms-ის კანონიდან გამომდინარე ტოლია. დენის ძალა გავამრავლოთ წინაღობაზე. Ну денис зала არ ვიცით აქ, მაგრამ денис ზალას აი ესე გამოვთვლით. ხომ, შეხედეთ Q მუხტი შეფარდებული ტესთან. ეს არის денис ზალის გამოსათვლელი ფორმულა, არა? Და Q ჩვენს შემთხვევაში არის Q არის რაოდენობა ელექტრონების გამრავლებული ერთი ელექტრონის მუხტზე. ხომ? N უნდა გავამრავლოთ E-ზე. Და აი აქ ესე იგი ჩავსვათ ეს ფორმულა აქ N E და უნდა გაყოთ დრო T არის 1 წამი, ხო, წამშიო, არა, ესე არ არის, პირობ 1 წამში, შეხედეთ 1 წამში. აქ T-ს შეგვიძლია მიუთითოთ მოცემულობაში, რომ ეს 1 წამის ტოლია, ეს დრო. დიახ. და N-ე T-ზე, ხო, და ჩავსვათ რიცხვები. და N-ი არის 1 მესა 10 მე-19 ხარისხად, ხო? E არის 1.6 10-19. მან გავყოთ 1-ზე. Და გამოგვივიდა შეხედეთ დენის ძალა, ესე იგი გაბათილდება და 1.6 ამპერი. 1.6 ამპერი. დიახ. Და ამის მერე უკვე ერი ვიცით უკვე 2 ომია და შევიტანთ აქ ნიშნულობებს 1.6 ამპერი უნდა გამრავლოთ 2-ზე და ეს არის 3.2 ვოლტი არის. დიახ, ძაბვა. ხომ, 3.2 ვოლტი.
ეს უკვე როგორც გითხარით არის ორქულიანი ამოცანა, აქამდე ამოცანები იყო თითოქულიანი მხოლოდ. ეს არის ორქულიანი ამოცანა და ამის მერე აი კიდევაც მე-16 ამოცანაც ალბათ არის, ხო, მეტია ორქულიანი. მოდით ესეც გავაკეთოთ, ხო, მე-16 ამოცანა. ამისთვის ადგილი რომ გავანთავისუფლოთ, მოდით წავშალოთ ეს. ხო, აი აქ ეს ჩანაწერი და თან წავიკითხოთ ამოცანის პირობა. რა სიგრძის უნდა იყოს 0.25 მილიმეტრ კვადრატი განივკვეთის ფართობის გონე სპილენძის მართული, რომ მისი წინაღობა 51 ომს გაუტოლდეს. დიახ, აქ მოცემულობა უნდა ჩავწეროთ, რა თქმა უნდა, და უბრალოდ, ხო, აი ავიღოთ ესეთი სიგრძე უნდა გავიგოთ, L, ხო, გამტარის სიგრძე არის კითხვის ნიშანი. Da, ფართობი ვიცით რომ ესე არის 0.25 მილიმეტრი. 0.25 მილიმეტრი. ესე. Da, სპილენძის არის ეს მავთული, სპილენძის რო კუთრი წინაღობა სპილენძის არის 0.17 მეათასეთი არა, 0.17 ესე. Да, ომი მილიმეტრი. შეფარდებული მილიმეტრ კვადრატი შეფარდებული მეტრთან, აი ესე. მის ერთეული და წინაღობა ერი არის 51 ომი. ომი. Ну ეს რო არის კუთრი წინაღობა. ერთი ფორმულა არის, აქ წინაღობის ფორმულას ვიყენებთ და ну რა ვიცი, ხო, ორქულიანი რამდენად არის ეს ამოცანა, მაგრამ თქვა აი ამ ფორმულით უნდა გააკეთოთ ერი უდრის რო ელი შეფარდებული ესთან. მაგრამ ვინაიდან პირდაპირ ჩასმარ გვიწევს და უნდა გარდავხნათ ფორმულა, ხო, ალბათ ამის გამო შეიძლება რომ ვთქვათ რომ ორქულიანია. ელი აქედან სიგრძე ტოლია, ერი უნდა გავამრავლოთ წინაღობა, უნდა გავამრავლოთ განივკვეთის ფართობზე და გავყოთ კუთრი წინაღობაზე და შემდეგ შევიტანოთ რიცხვები. რომ ამის მერე უკვე შევიტანოთ რიცხვები 51 უნდა გაამრავლოთ. განივკვეთის ფართობი არის 0.25 მილიმეტრი. 0.25 მილიმეტრი ეს იქნება რამდენი მეტრი ალბათ მეტრებში, მაგრამ ეს ჩვენ ვინაიდან რო მოცემული გვაქვს ომი მილიმეტრ კვადრატ მეტრზე არ მინდა ამის გადაყვანა, ესე დავტოვოთ 25 მილიმეტრი. Da, აქ არის 0.0 და 0.17, ხო? დიახ, 0.17. ცოტა ეს. 0.17. ხო, როზე გავყოთ და რიცხვები ჩასმულია და ამის მერე უკვე ახლა ეს უნდა ამოხსნათ, ხო? ესე იგი, ძიმე სამ ციფრზე უნდა გადაიტანოთ ესე, აქ 17 გვექნება ნიშნულში, ხო? 17. Da, უყურეთ 51 დავტოვოთ როგორც არის და გავამრავლოთ 0.25-ზე რომ გადაიტანოთ სამ ციფრზე ძიმე გვექნება 250. დიახ და 17 რომ 51-ზე 17-ზე გაყოთ არის 3 და 3-ჯერ 250 იქნება 750 მეტრი. 750 მეტრი. ხო და მისი წინაღობა რომ 51 ომი გახდეს, ესე იგი ეს უნდა იყოს 750 მეტრი. შემდეგ მე-17 ამოცანა არის განსაზღვრე წრედის უბანში გამავალი დენის ძალა თუ ელექტრული ველი ამ უბანზე 3 კულონი მუხტის გადაადგილებისას 150 ჯოულ მუშაობას ასრულებს. ეს ამოცანაც ასევე არის, ასე ვთქვათ, ორქულიანი ამოცანა. Da, აქაც უნდა შევადგინოთ, ესე იგი, უნდა გავიგოთ დენის ძალა, მოდით ამ მოცემულობას მე გარდავქმნი აი ესეთი ამოცანისთვის. დენის ძალა უნდა გავიგოთ, კითხვის ნიშანია. 3 კულონი მუხტი არის, გადაადგილდება 3 კულონი მუხტი, აქ პირდაპირ არის ელექტრონების რაოდენობა და ის არ არის მოცემული, პირდაპირ მუხტია მოცემული. დიახ, Q, ესე იგი, Q არის 3 კულონი. დიახ, ჩავწეროთ ეს. Q არის 3 კულონი. ესე. და 150 ჯოული არის მუშაობა. ა 100 აღნიშნება მუშაობა, ეს 150 ჯოულია.
150 ჯოული. Დე ა. გახლავთ 150 ჯოული. Da, unda gavigot ugnisti nagoba ko kide mocemuli eri ari 30 ომი. 30 ომი. Da, Denis dala unda gavigot. Ratkma unda ak chven sargeblobt omis kanoni tsredis ugnistvis. Da, ეს ფორმულა რო არ დაგვაფრთხილოს, მოდით წავშალოთ, ხო? ესენი ეს მონაცემები. წინა ამოცანის არის. ხო, სხვა ამოცანის არის, მოკლედ. Da, amitom ar gvinda ro aks ipos sheguchlis da modit chavtserot omis kanoni tsredis ugnistvis, kho gavixianot es omis kanoni denis dala, segi pirda proporciulia zabis da uku proporciulia gantaris tinaobis. Zaboa shepartebuli tinaobastan. Tinaoba chven ukve vitsit pirda pirda motsemuli, kholo zaboa em formulit gamoitvleba, segi mushaoba shepartebuli na muhtetan, ese ge ragas q muhtis gadatanaze shesrulebuli mushaoba shepardebuli tvetona muhtis sididese. Nu tsalke shegvilia zaboa gamotvalo da mere chavsot misi mishnoloba ayak da zeda formula shomis kanonshi, kho mushaoba 150 joulia deakh da muhti aris 3 koloni. 150 ro 3-ze gaqot ari 50 volti. Ესე იგი ძაბა 50 ვოლტია ჩვენ შემთხვევაში. შევიტანოთ აქ 50 ვოლტი და უნდა გავყოთ 30 ომზე. და 5/13 ამპერი იქნება დენის ძალა. Ну 1.2/13 ამპერი გამოდის, ხო? 5/13 ამპერი, 1.3 და 2/13 ამპერი. ასე გახლავთ ეს ამოცანა. ამჯერად მე-18 ამოცანა, ეს ამოცანა გავაკეთოთ. Ესე იგი, ხო, აი ესე გამოჭრეთ ეს დაწერა, რომ შევდო ამას, ამოვიდოთ ესეთნაირად და გამოთვალეთ 1 კილომეტრის სიგრძის სპილენძის მავთულის განუკვეთის ფართობი, უნდა დავწეროთ სიგრძე არის 1 კილომეტრი, ანუ იგივე 1000 მეტრი, ხო? 1000 მეტრი სიგრძე. Unda gavigot ganuqvetis partobi, ese igi ai ak zemo davatser S ari kitqvis nishani. Denis zala gvaqs 2 amperi, 2 amperi da zabva ari 102 volti. 102 volti bovoebze gamtares bovoebze zabva. Spilenzis kutri tsinagoba motsemulia, es ari ase chavtserot, mais 800 ari nishneba da ari 0.7 da 17 1000-ი. Ომი, ესე იგი მილიმეტრ კვადრატი, მმ კვადრატი, ხო? Და მეტრი, ხო? ისეთ ერთეული გვაქვს მოცემული, რომ ამის გარდაქმნა, გადაიმე სხვა ერთეულში გადაყვანა არ მოგვიწევს და პირდაპირ ჩვენ განუკვეთეს ფართობს მილიმეტრ კვადრატებით გავიგებთ, და ახლა ესე იქნება ესა და ამათეს დავშალოთ 11 ხაზე და აი დავიწყოთ ამოცანის ამოხსანა. Ესე იგი, განემკვეთის ფართობი, ნუ გამტარის წინაღობა, ხო ვიცით ესე რა გამოითვლება, კუთრი წინაღობა, გამტარის სიგრძე და განემკვეთის ფართობთან შეფარდებული. განემკვეთის ფართობი ამ ფორმულიდან აი ესე გამოდის, უყურეთ რო L და უნდა გავყოთ R-ზე რა, წინაღობა და ფართობი ერთმანეთს ადგილებს შეუცვლიან ერთმანეთს. Ჩვენ აქ რო გვაქვს მოცემული და სიგრძეც გვაქვს მოცემული, ხო? კუთრი წინაღობაც და სიგრძეც, ხოლო წინაღობა არა გვაქვს და წინაღობას ვთვლით ომის კანონიდან. ომის კანონის თანახმად წინაღობა ტოლია ძაბოა გაყოფილი დენის ძალაზე, არა? ასეთნაირად. დენის ძალაზე აი ესე, ხო, აი. და მოდი ჩავსვათ რიცხვები, ძაბო არის 102 ვოლტი და დენის ძალა 2 ამპერი და წინაღობა გამოდის 51 ომი. 51 ომი არის წინაღობა და შევიტანთ აქ ამის მნიშვნელობას, ეს ტოლი არის, უყურეთ 0.17 მეათასედი, გავამრავლოთ სიგრძე არის 1000, 1000 მეტრზე, 1000-ზე. 17 იქნება და უნდა გავყოთ 51-ზე. 17.51-ია პასუხი განეკვეთის ფართობი, ანუ 17.51 იგივე 1/13, ხო? 51 მილიმეტრი კვადრატში 17 51 მ11-დე ანუ ამიტომ ესე გავწიოთ 1/13 ანუ დაახლოებით რო ავიღოთ ეს 0.33
იქნება დიახ და უმკლავოთ ხომ აწევა და ჩავწეროთ მილიმეტრი კვადრატული მილიმეტრი ასეთი გახლავთ განეკუთვნის ფართობი ესე უნდა გამოთვალოთ კარგით ხომ ჩვენ გვაქვს კიდევ შენახვა გინდა აი ორი ამოცანა მოცათ აი აქედან გამოვიტანე ამ ფურცელს აი ეს ერთი ფურცელი აქ არის ამოცანა მე-19 განსაზღვრული სურათზე გამოსახული სქემის მიხედვით რა სიდიდის მუხტი გადის წრეში 20 წამის განმავლობაში მუხტი უნდა გავიგოთ 20 წამის განმავლობაში ხომ ну денис залас ვიღებთ აი აქ ანათხლიდან ეს ფაქტიურად ესეც არის ერთქულიანი ამოცანა მაგრამ ვინაიდან დენის ზალას აი აქედან ვიღებთ ეს იქნება დანაყოფის ფასი უნდა გაიგოთ ხო ერთი დანაყოფი არის 0.2 აქ ორ დანაყოფსია გადასული ალბათ 0.4 არა ხო 0.4 0.4 ამპერი იქნება დენის ზალა და 20 წამის განმავლობაში ესე იგი დენის ზალა უნდა გაყოთ დროზე ქილ შეფარდებული ტესტთან არა ეს არის მოიცათ ამოჭრი და დავწერე მას ჯობია ესე. ესე იგი, რა სიდიდის მუხტი Q უნდა გავიკოთ, ხომ? დენის ზალა არის Q შეფარდებული ტესთან და აქედან Q ტოლი არის დენის ზალა უნდა გაამრავლოთ დროზე. ხო? 2 წამი ვიცით რომ დრო არის და ეს კიდევ არის 0.4 და 4 მიათედი ამპერი. უნდა გაამრავლოთ დენის ზალა აქედან ჩანს, აი 0.4 ამპერია, ორი დანაყოფია, ხო, გადასულის, ანუ ერთი დანაყოფი არის 0.2 და ესე იგი 0.4 უნდა გაამრავლოთ 20 წამზე და გამოდის 8 კოლონი, დიახ, 8 კოლონი არის მუხტი. ქიო არის 8 კოლონი, ქიო. და პასუხი აქ, აი აქ წეთლად არის პასუხი მითითებული. და აქ არის ნახაზი აგრეთვე გრაფიკი მოცემულ გამტარში გამოვალი დენის ზალის ზაბაზე დამოკიდებულება დენის ზალა და აქ არის ზაბა და უნდა გაიგოთ წინაღობა ნუ წინაღობას ვიგებთ ხო როგორ რო ესე იგი ერი ტოლი არის აი ხო არის უშეფარდებული ერთად ერი ტოლია აი არის ესე იგი ყურეთ ომის კანონის თანახმად ზაბა შეფარდებული წინაღობასთან აქედან არის ტოლი არის ზაბოა შეფარდებული დენის ზალას და მოდით ზაბის მნიშვნელობა ავიღოთ რომ ვთქვა აი ეს 1 ხო 1 ვოლტი და აქ არის 0.4 1 რო 0.4-ზე გაყოთ რამდენი 10 უნდა გაყოთ 4-ზე და 2.5 ომია ხო აი ეს არის პასუხი ხო ან ნებისმიერ შეგვიძლია ჩასვათ შეგვიძლია 15 და 0.6-ზე ჩასვათ ხო 15 ვოლტი და უნდა გაყოთ 0.6-ზე რა თქმა უნდა აქაც იგივე პასუხს მიიღებთ კარგით. ვერ. ესე იგი, ეს გახლავთ ეს ამოცანები და კიდევ ჩვენ გვაქვს აი აქ მეორე სურათიც არის მოცემული და ამ სურათზე აი აქ შეხედეთ აქ როგორ არის ახლა განსაზღვრეთ სურათზე გამოსახულ სქემის მიხედვით რა დროის განმავლობაში გაივლის წრეში 0.12 კულონის სიდიდის მუხტი. აქ უკვე ჩვენ დენის ზალას კვლავ აქედან ვიღებთ და დრო უნდა გავიგოთ, ხო? იგივე ტიპის ამოცანა არის, რაც წერანიყო. დიახ. და მოდით ეს ამოხსნათ, ხო? ესე იგი, დენის ზალა, როგორც ვიცით, არის Q შეფარდებული ტესთან, უნდა გაიგოთ დრო, ტოლი იქნება Q შეფარდებული მუხტი, უნდა გავყოთ დენის ზალაზე, მუხტი მოცემულია. 0.12 კულონი არის, მოხდი 0.12 და დენის ზალის მნიშვნელობას ვიღებთ აი ამ სქემიდან, დიახ, აი აქ დანაყოფის ფასი აქაც 0.2 ამპერია, შეხედეთ 0-დან 1-მდე, ხო, 5 დანაყოფია და 1 რო 5-ზე გავყოთ 0.2-ია, ხო? 1, 2 და 3 დანაყოფია, ესე იგი 0.6 ამპერი არის. ჩვენება არის 0.6 ამპერი, 0.12 0.6-ზე უნდა გავყოთ და ესე იგი 1.2 6-ზე უნდა გავყოთ, ხო? და 1.6 რომ 1.2 რომ 6-ზე გაყოთ, ეს გახლავთ 0.2 წამი, 0.2 წამი იქნება პასუხი, რა თქმა უნდა. წითლად არის პასუხები, სწორი პასუხები მითითებული. და ქვემოთ აი მე-20 ნახაზზე ასევე აქ გამოსახული არის დენის ზალის წინაღობაზე დამოკიდებულების გრაფიკი და ზაბა უნდა გაიგოთ, ხო? რამდენი ვოლტია ზაბა?
აი ამ გრაფიკის მიხედვით. Acat ne bismierim nici nu colaze mosacherke bile albatarai sau nu xuti alot, xo xuti omi, da mașie să avem ba nolotchi amperi deniz zala, zaboat oliari deniz zala unda gamra lot în mazeracuia, cine au baze, xo ai erze, eriari xuti da aiari nolotchi, adică nolotchi unda gamra lot xutze, nolotchi ro nolotchi, xo unda gamra lot xutze, esari ori volti, adică zaba ori voltia. Nu e gîve ședex mirep, tak schoan nacemitul aiota, atirua aiota, nolori magalita, atida nolori ședex. Nolori ari deniz dala, da atiari omi. A nolori mteli da hutim iateti, da akikneba, nu abat, ho nolorva, ara nolorva, grapiki astenili, ara se hoase. Ho da mai zgamu gîve ori volti, ala șem tovașe, ho în teh. Pasuhi ikneba ori volti. Carli, soles arises, amuțanem bis analize. Da, și mai jamais bolzăt de sub, țarmă trebuie să